პარალელურად კი ციხის ძირში ხეების გადარგვის საწინააღმდეგო აქცია გრძელდება. ნაციონალური მოძრაობის ორგანიზებულ აქციას დღეს პარტიის ერთ-ერთი ლიდერი, საქართველოს პარლამენტის წევრი ზურაბ ჭიაბერაშვილი შეუერთდა. დეპუტატი ამბობს, რომ მოქალაქე ბიძინა ივანიშვილმა კანონის დარღვევით მოინდო მასწლოვანი ხეების საკუთარი ეზოში გადარგვა. ჭიაბერაშვილის თქმით, საქართველო არ არის ბიძინა ივანიშვილის ეზო, სადაც ის შეძლებს ხეების ერთი ადგილიდან მეორე ადგილზე გადატანას. პარლამენტის წევრი დარწმუნებულია, რომ კანონის ფარგლებში სამუშაოების შეჩერება შეძლებენ. რასაც აქ ციხის ძირში უყურებთ, ეს გაუგონარი მოვლენა არის, როდესაც ქვეყნის ერთი მოქალაქე თავისი ახვიქრებისა და ხუშტურის გამო იმორჩილებს მთელ სახელმწიფო ინსტიტუტებს და პრაქტიკულად ჩვენ ვართ მოსწრე, როდესაც არ არსებობს არანაირი არც კანონი, წესი, ნებართვა. ჩვენ ყველანაირად კანონის ფარგლებში შევეცდებით გავაჩეროთ ეს უკანონობა და ვაჩვენოთ მთელ ქვეყანას, რომ საქართველო არ არის ბიძინა ივანიშვილის ეზო, რომელშიც მას როგორც უნდა ისე გადარგავს ერთხეს მეორე ადგილიდან. აქვე გეტყვით, რომ აქციის პარალელურად ციხის ძირში ხეების გადარგვის სამუშაოები პოლიციის თანხლებით გრძელდება. 40-მდე პოლიციელი ერთ-ერთი ასწლოვანი ხის გარშემო განლაგდა და ტექნიკის შეუფერხებლად მუშაობას ამგვარად უზრუნველყოფს.